И Тамар Хиташели Чакуртова, Сакаречо Сарчевнеби, Камар Джебули, официально. Могу сам, Тамар, Робор Джандевич.
და ასევე ითქვა რომ ზოგიერთი დეპუტატის მიერ ხელგადასმული პარტია არის ინაშვილი კოალიციის ზოგიერთი დეპუტატის მიერ თქვენ ვერი თქვით ვისში შეამჩნიეთ ესეთი ლტოლვა ინაშვილისადმი დეპუტატებს გულისხმობ პარლამენტის რომ ისინი ხელს უსვამენ და უნდათ შირდებათ უფრო უმოსწონთ ვიდრე რესპუბლიკელები ამ იმაში ვერ გამოყვებით ამ რიტორიკაში ბატონსალვა თუმცა წინასაარჩევნო კამპანიის დროს ბატონმა ლუკა კურტანიძემ აღნიშნა რომ ის მიესალმება და წარმატებას სულსურებს მაგალითად ქალბატონი ირმა ინაშვილის გამარჯვებას. ერთი კონკრეტული გვარი თუ გინდათ გეტყვით, ეს მას არ უარყვია და თქვა რომ ჩვენ არ ვართ იმ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, რომელსაც თქვა მოწინააღმდეგის გამარჯვება. პრობლემას ვერ ხედავთ. ვიცით რა, მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკურად არაეთიკური იყო ბატონი ლუკას ხედა მსგავსი ტიპის განცხადების გაკეთება, თუმცა ადამიანებს, მათ შორის პოლიტიკოსებს აქვთ გამოხატვის თავისუფლება და რა თქმა უნდა ამას ვერ დავთვალიერებთ. ეხლა რეკლამაა და ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ჩვენს სტუმრებთან.